ბიუჯეტით დაფინანსებული პედაგოგების ექსკურსია ემთხვევა თუ არა ხელვაჩაურელი მასწავლებლების ექსკურსია ბეშუმსა და მესტიაში ნაციონალური მოძრაობის პარტიულ დღესაწაულებს ადგილობრივი ხელისუფლება ამ კითხვაზე პასუხს გაურბის. პედაგოგების რამდენიმე დღიანი დასვენება ბიუჯეტიდან ფინანსდება, მათ მომსახურებაზე კი ქედისა და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტებს ტენდერები აქვთ გამოცხადებული. ხელვაჩაურის ბიუჯეტიდან მასწავლებლების ექსკურსია გამგეობა მოკვე დააფინანსა და პედაგოგები ბეშუმსა და მესტიაში წაიყვანა. ხელვაჩაურის რესურს ცენტრის უფროსი ირაკლი ჯაფარიძე ექსკურსიის დღეს არის ხსვერი ხსენებს, მაგრამ ფაქტს ადასტურებს. ხელვაჩაურის რესურს ცენტრის ორგანიზების და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობის დაფინანსებით განხორციელდა წარმატებული სკოლების წახალისების პროგრამა. ორმა სკოლამ აირჩია დასვენება ბეშუმში და ორი დღის განმავლობაში ამ ხალხმა დაისვენა, ანუ უკლებლივ თითქმის ყველა პედაგოგმა ორი სკოლიდან დაისვენა ბეშუმში, ხოლო ერთმა სკოლამ აირჩია ექსკურსია მესტიაში. მეცხრე არხი კომენტარისთვის ხელვაჩაურის გამგეობაშიც მივიდა, თუმცა სამუშაო საათებში იქ მხოლოდ პრესსამსახურის წარმომადგენელი იმყოფებოდა. დანარჩენი მოხელეები კი ქორწილში აღმოჩნდნენ წასულები. 5000 ლარიანი ტენდერი აქვს გამოცხადებული ქედის გამგეობას. მესტიაში ქედიდან 31 მასწავლებელი 2 დღით, ხელვაჩაურიდან კი 80 წარჩინებული პედაგოგი 3 დღით გაემგზავრება. გამგეობის დაფინანსებით მასწავლებლების ექსკურსიაზე წასვლის შესახებ ინფორმაცია არ აქვს ქედის რესურს ცენტრს. მუნიციპალიტეტის გამგებელი კი ამბობს, რომ მსგავსი პროექტები ადრეც ჰქონდათ. დება წარმატებული მასწავლებლების ახალისება. დანარჩენი ხალხი წასვლასთან დაკავშირებით და ყველაფერი ორგანიზაციას უკეთებს გამგეობას. შესაბამისად მიმართავს მას. ჩვენ ვაკეთებთ საქმეს, რა. მაგის გარდა ძალიან ბევრი საქმეს ვაკეთებთ და ერთ-ერთი საქმე არის ეგეც, რომ დავუშვათ წავახალისოთ ვიღაცა წავიყვანოთ. აი, პირველი არ არის და ახლა არ ჩაგვიდია ეგ თანხა. ეს არის ყოველწლიურად გათვალისწინებული თანხა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი ჟანა ჩიქოვანი ამბობს, რომ ბიუჯეტიდან მსგავსი ტიპის პროექტების დაფინანსება შესაძლოა წინასაარჩევნო ხმების მოზიდვა ჩაითვალოს. მიუხედავად იმისა, ეს ფინანსები ბიუჯეტში წინასწარ იყო გაწერილი, თუ საარჩევნო პერიოდში თქვა შედის ცვლილება და აქედან გამომდინარე იხარჯება, ჩვენი რეკომენდაციებით არ არის სასურველი მსგავსი ხონისებების განხორციელება. ამგვარი შეფასების მიუხედავად მასწავლებლების ექსკურსიები გრძელდება. ორიგინალ ნაკადი სვანეთში 24 აგვისტოდან 5 სექტემბრამდე გაემგზავრება.